საღამოში დავდის. Დეცნიერიvarom, საშუალება მაქვს მოგესალმოთ თენგიზამი რეჯიბის სახელობის მესამე საერთაშორისო ფესტივალზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი გიზის დამსახურებიდან გამომდინარე ქართული მუსიკალური კულტურის წინაშე ეს ფესტივალი კიდევ უფრო მეტ მნიშვნელობას შეიძენს დროთა განმავლობაში. უღრმესი მადლობა მინდა მითხრა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, რომ მხარდაჭერის გარეშე ფესტივალი ვერ ჩატარდებოდა. დიდი მადლობა თქვენ, რომ მოგწანდით, ასევე იმისათვის, რომ მთელი ამ დროის განმავლობაში დიდ ინტერესსა და თანადგომას გვცნობთ თქვენგან ფესტივალის მიმართ. რაც შეეხება წლევანდელ ფესტივალს, როგორც მოგეხსენებათ, ერთ-ერთი კონცერტი დაეთმობა ქართულ მუსიკას და ეს არ არის შემთხვევითი, რადგან როგორც ყველა ვიცით, ბატონი გიზი იყო ქართული მუსიკის დიდი პროპაგანდისტი და არაერთი ქართული ნაწარმოების პირველი შემსრულებელი. აქვე შეგახსენებთ, რომ ეს კონცერტი კონსერვატორიის მცირე დარბაზში ჩატარდება ხოლმე. მადლობას ვუხდი ყველა მონაწილეს იმ ქართულ მუსიკოსებთან ერთად, რომლებიც ყველა რომ კარგად იცით, ჩამოსულები არიან ცნობილი უცხოელი შემსრულებლები, რუსი ჩელისტი დენის შაპოვალოვი, საფორტეპიანო დუეტი ჰოლანდიიდან, შოუტეს იანსენსი, რომლებიც ხვალდა უკრავ კონცერტზე, და იაპონელი მევიოლინე კენაისო, რომელიც ქართული საზოგადოებისათვის უკვე კარგადაა ნაცნობი. რაც შეეხება დღევანდელ კონცერტს, მცირე ცვლილებაა და მოგახსენებთ. ალექსანდრე კორსანტია ავადმყოფობის სისუსტის გამრავლების ვალსის მაგივრად შემსრულებს ჰაიდნის დომაჟორულ სონატასა და შოპენის ამინორულ ვალსს. შეცვალა ასევე თანმიმდევრობაც, პირველ განყოფილებაში მოისმენ შუბერტის საფორტეპიანო კვინტეტს, მეორე განყოფილებაში ჰაიდნის სონატა შოპენის ვალსი, პროკოფიევის მეორე სონატა შოპენის პოლონეს ფანტაზია და შუბერტის სონატა ჩელოსა და ფორტეპიანოსათვის. ახლა მინდა სიტყვა გადავცე საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს წარმომადგენელს, ბატონ გიორგი ავციაშვილს. დიდი მადლობა. მოგესალმებით, გამოწვევით ბატონებო. დიდი პატივია ვიდგე ამ სცენაზე, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც თენგიზამი რეჯიბის სახელობის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალის გახსნაა. ნამდვილად ვერ გამომძებნებ ეს სწორედ ზუსტ სიტყვებს, ასე ვთქვათ, რომ გამოხატო ჩვენი დამოკიდებულება ბატონ თენგიზის მიმართ, ის ნამდვილად საქართველოს სიამაყეა. მის სახელს უკავშირდება ქართული მუსიკის და ქართული კულტურის პოპულარიზაცია საზოგადოებრივად. უკვე აღარ მოგსაუბარი რამდენად არაერთი ღირსეული და წარმატებული ახალგაზრდა მუსიკოსი აღზარდა, ასე რომ ასე ვთქვათ, ფესტივალის მნიშვნელობა ძალიან დიდია. მე მინდა ფესტივალს უსურვო გაძლიერება, განვითარება, დიდი მოლოდინია, რომ ფესტივალი გახდეს უფრო მასშტაბური და მსოფლიოს მასშტაბით თავისი ცნობადობა აიმალოს. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ასე ვთქვათ, ჩართული იყო საორგანიზაციო საკითხებში, ქალბატონ თამარ მიჩელს, ქალბატონ მანანა ფაცურიას, ყველა მონაწილე მუსიკოს, ქართველს თუ უცხოელს. როგორც სამინისტროს წარმომადგენელი მინდა ნამდვილად გამოცხადო, რომ ჩვენ მომავალში მაქსიმალურად შევსდებით, რომ ამ ფესტივალს ასე ვთქვათ, დიდი მხარდაჭერა მოუჩინოთ და არამარტო ამ ფესტივალს, გავსი ტიპის ფესტივალებს. და მინდა, რომ დიდი წარმატებები უსურვო ყველას, სასიამოვნო საღამოს გისურვებთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და სცენას უთმობთ უკვე დღევანდელ მონაწილეებს. დიდი მადლობა. Thank you.
Thank you.
Thank you.
Bravo!